ახლა ჩვენს ეთერში ამერიკის ხმის სიუჟეტის დროა. ბილ გეიტსი კორონავირუსის ვაქცინა 5G და ჩიპები ესისტემები არის გარშემოც რუსული სახელმწიფო მედია აქტიურად ავრცელებს დეზინფორმაციას. თუმცა ამ ცრუ ამბებს ქართულ მედია და ინტერნეტ სივრცეშიც ბევრგან შეხვდებით. Ქართულ მედია და ინტერნეტ სივრცეში ბევრგან შეხვდებით ცრუ ინფორმაციას, რომ კორონავირუსის გავრცელება მეხუთე თაობის ინტერნეტს უკავშირდება. ხშირი ასევე ყალბი ამბები ბილ გეიტსთან, ლუგარის ლაბორატორიასთან და კორონავირუსის ვაქცინასთან დაკავშირებით. Coronavirus's pandemia, რუსულ დეზინფორმაციას, ნოხიერი ნიადაგი შეუქმნა. მოუწევს, როცა ვხედავ ვაქცინის მოწინააღმდეგე ხალხს, ხალხს, რომელსაც 5G-სთან დაკავშირებული ცრურწმენები სჯერა. მე მეგონა, რომ პანდემია ხალხს უფრო რაციონალურს გახდიდა, თუმცა საპირისპირო დავინახეთ. ადამიანი და კანონია. გადაცემა, რომელიც რუსეთის სამთავრობო პირველ არხზე პრაიმ ტაიმში გადის. გადაცემის მილიონობით მაყურებელს ინტერნეტიდან ამოკრეფილ უსაფუძვლო კონსპირაციულ თეორიებს ასმენინებენ კორონავირუსის პანდემიაზე. ამ მთელი კოშმარის უკან მულტიმილიარდელი ბილ გეიტსი დგას. ამ გადაცემის გასვლის დღეს ევროკავშირმა განაცხადა, რომ რუსული სამთავრობო მედია კოორდინირებულ კამპანიას აწარმოებს, რათა COVID-19-ის წარმოშობის გარშემო მოსახლეობაში დაბნეულობა შეიტანოს. რუსული მედია ასევე ეყრდნობა რუს ეგრეთ წოდებულ ექსპერტებს იმ უსაფუძვლო უცნაური და გამოგონილი თეორიის ასახსნელად, რომ კორონავირუსის ვაქცინასთან ერთად კანის ქვეშ ჩიპები შეყავთ. თუ შენ ამ სისტემაში არ ჯდები, რომელიც მათ უნდათ რომ შექმნან, შენ ერთი ღილაკით გამოქრთავენ. რუსული სახელმწიფო მედიის შემოქმედებას საქართველოში თარგმანში გვთავაზობენ. ეს თეორია გაიმეორა ასევე ქართველმა დეკანოზმა საბაჭი კაიძემ, თუმცა ის მხოლოდ ერთი მაგალითია. ის მაგ გაჟღერებულია კონკრეტულად ბილ გეიტს და თქვათ მის ნაირებს, რომ მათ სურთ მსოფლიოს მოსახლეობის შემცირება. ინფორმაცია საქართველოში არა ერთი კონკრეტული წყარო, არამედ ბევრი სხვადასხვა არც თუ ისე ცნობილი გვერდები ავრცელებენ. მათი მთავარი მიზანი მესიჯის გამრავლება და გავრცელება. უფრო მეტად საქართველოში რასაც ხედავთ, ეს არის კლიკბაით საიტები, რომლებიც ცდილობენ, რომ ესეთი აქტუალური თემატიკა და მკვირალა სათაურები და კონსპირაციები ჩემოსავალი მიიღონ და მეტი კლიკი გამოიმუშაონ რეალურად საიტებიდან. აპრილში New York Times-ი წერდა, რომ შეერთებულ შტატებში ბილ გეიტსის შესახებ გავრცელებული დეზინფორმაცია ახლა ინტერნეტში კორონავირუსის გარშემო ყველაზე მეტად გავრცელებული ცრუ ინფორმაციაა. Today the greatest risk of global catastrophe. დღეს გლობალური კატასტროფა ასე არ გამოიყურება. Instead, არამედ აი ასე. გეიტსის 2015 წლის ამ გამოსვლას YouTube-ზე 25 მილიონზე მეტი ნახვა აქვს. შეთქმულების თეორიის ავტორები ამბობენ, რომ გეიტსის წინასწარმეტყველური განცხადება აჩვენებს, რომ ის როგორღაც კორონავირუსის პანდემიის უკან დგას. რეალურად გეიტსი გამოსვლაში ეპიდემიოლოგებს შორის ფართოდ გავრცელებულ შეხედულებას იმეორებს. გეიტს გამოცემამ Vox 24 აპრილს მის წინააღმდეგ გავრცელებულ დეზინფორმაციაზე კითხა. დეზინფორმაცია ძალიან საშიში რამაა, განსაკუთრებით ასეთი კრიზისისას, როცა ხალხი უფრო მეტად იჯერებს რაღაცებს. გეიტსი დეზინფორმაციის ეპიდემიის მხოლოდ ერთი ნაწილია. სხვადასხვა მათ შორის ურთიერთ გამომრიცხავი ცრუ ამბების გავრცელების საბოლოო მიზანი ადამიანებისთვის გაურკვევლობის განცდის შექმნაა. Great dilemma. მიზანი არა ადამიანის დაყოლიება, არამედ მათი დაბნევა. თუმცა დილემას აწყდებიან, გამოგონ თუ ნაკლებად მნიშვნელოვნად წარმოაჩინონ პანდემია. რუსეთი ერთის მხრივ ამბობს, რომ ეს დიდი საშიშროებაა, რომ ყველა სასიკვდილოდ ვართ გაწირული და მეორეს მხრივ ამ ყველაფერს ერთ დიდ შეთქმულებად მოიხსენიებენ და ამბობენ, რომ საფრთხე არ არსებობს. საინტერესოა, რომ საქართველოს შემთხვევაში ისევე როგორც დასავლურ ქვეყნებშიც Facebook ჯგუფებიც კი შეიქმნა 5G ინტერნეტის საწინააღმდეგოდ და იგივე ბრიტანეთში და ნიდერლანდებში მაგალითად ვიცით, რომ ანტენებიც კი გადაწყვეტს, იმდენად ძლავრი იყო ეს დეზინფორმაციის კამპანია. დეზინფორმაციის გავრცელება იმ ფონზე მიმდინარეობს, როცა რუსეთში კორონავირუსის შემთხვევები იზრდება. ტელემაყურებელს კი ახლა უფრო მეტად ვიდრე ოდესმე სანდო ინფორმაცია სჭირდება.